ჩვენ წინა კვირას მაყურებელს მოუყვებით და ვუჩვენეთ ამერიკელი ტოქსიკოლოგის დაწერილი დასკვნა. Თუმცა ამერიკის ხმისათვის მიცემულ ექსკლუზიურ ინტერვიუში ტოქსიკოლოგი, რომელიც ამერიკაში მაღალი სანდოობით, გავლენებით და რეპუტაციით სარგებლობს, პირდაპირ ამბობს ასეთ ფრაზას: სააკაშვილის ორგანიზმს ჭამს მძიმე მეტალები. ამიტომ საჭიროა მისი დეტოქსი და თუ არ დაიწყება პრეზიდენტის დეტოქსიკაცია, ის მოკვდება. პირდაპირ ამ ფრაზას ამბობს და წერს პრინციპში ექსპერტიზის დასკვნაშიც ტოქსიკოლოგი დევიდ სმიტი, რომელსაც 50 წლიანი გამოცდილება აქვს ამ სფეროში და ის არის ძალიან მაღალ კვალიფიციური ექიმი. ამერიკის ხმისთვის მიცემულ ინტერვიუში სმიტი პირდაპირ ამბობს, რომ აი ამ წუთებშიც პრეზიდენტის ორგანიზმს ჭამენ ტოქსინები, რაც შეეხება მოწამლის ფაქტს. ის ცალსახად პირდაპირ წერს ექსპერტიზის დასკვნაში, რომ სააკაშვილი არის მოწამლული, მძიმე მეტალები არის აღმოჩენილი მის ორგანიზმში და ამბობს, რომ ქართველმა ექიმებმა სავარაუდოდ მოწამლის ფაქტი ვერ დაადგინეს, ამიტომ ვერ მიხვდნენ. ის არსაუბრობს, რომ მათ მაინც და მაინც ცუდი ზრახვები ჰქონდათ, ვერ მიხვდნენ, რომ პრეზიდენტი იყო მოწამლული, ამიტომ დაიწყეს მისი მკურნალობა სხვადასხვა მედიკამენტებით. ამ შემთხვევაში საუბარია 14 მედიკამენტზე, რომელიც ექსპერტებმა გამოიკვლიეს, თუმცა ამ მედიკამენტებმა სააკაშვილის მდგომარეობა კიდევ მეტად დაამძიმა. მარია, მიხელ სააკაშვილის წონაში კლების პროცესი ახლა სამჯერ უფრო ჩქარა მიდის, ვიდრე ეს ხდებოდა მანამდე. მაყურებელს უბრალოდ წავუკითხოთ ჩვენ დასკვნა, რომელიც დაწერა სამედიცინო კონსილიუმმა. ახლა ჩვენ ეკრანზე გვაქვს ეს დასკვნა. წონის კლება მიხელ სააკაშვილმა ციხეში შესვლის დღიდან დღევანდელ დღემდე 42 კილოგრამი დაიწყო, რაც სხეულის საერთო მასის 36%-ია. ეს არის კახექსის მეოთხე ნაწილი. მიხელ სააკაშვილი დაკავების დღეს, როდესაც შეიყვანეს დაწესებულებაში, ის იყო 115 კილოგრამს იწონიდა. 7 თვის განმავლობაში მან დაიკლო 10 კილოგრამი. მიუხედავად იმისა, რომ ის შიმშილობდა 50 დღის განმავლობაში და ძალიან ძიმე შედეგები მოყვა. 11% მისი მოცულობის. თუმცა საინტერესოა შემდეგ რა ხდება. შემდეგ 7 თვეში, ვიცით, რომ სააკაშვილი წელიწადზე 4 თვე არაც საშიშელს იხდის და ბოლო პერიოდში აღარ შიმშილობს. აღარ შიმშილობს. მან შეწყვიტა შიმშილობა. ხოლოდ ამ 7 თვეში დაიკლო 31 კილოგრამი, ანუ 29%-ით მოხდა მისი სხეულის მასის შემცირება. ახლა ჩვენ ნახოთ ფოტოებს უყურებს მაყურებელი, ეს არის ექსპერტიზის ფოტოები, რომელიც გადაღებული არის 2022 წლის 29 აგვისტოს შუა დღის 2 საათზე ექსპერტიზის დროს და ამ ფოტოებზე ასახული არის მიხელ სააკაშვილის სამთვენახევრის წინანდელი მდგომარეობა. უფრო უახლესი ფოტოები ფიზიკურად არსებობს, 4 შაბათს ჩვენ იმედი გვაქვს, რომ გვექნება საშუალება, რომ ნახოთ მესამე პრეზიდენტი როგორ გამოიყურება. აი ამასთან შედარებით, ამ მდგომარეობასთან შედარებით, მიხელ სააკაშვილმა მინიმუმ 25 კილოზე კიდევ უფრო მეტი წონა დაკარგა, რაც პირდაპირ წერენ ექსპერტიზის დასკვნაში, რომ ეს გახდება ორთვიანი ინტერვალის განმავლობაში ძლიერი სისხლდენის ინსულტის საფუძველიც შეიძლება გახდესო. ყოველ შემთხვევაში აი ეს დოკუმენტები, სამედიცინო დოკუმენტები, რომელიც ჩვენთვის არის ხელმისაწვდომი, პირდაპირ მტკიცებულებას წარმოადგენს იმისას, რომ პრეზიდენტის მდგომარეობა ყოველდღიურად თუ არა ყოველსაათობრივად მძიმდება და მივდივართ თამამად უნდა ვთქვათ, მესმის, რომ შეიძლება მძიმე იყოს ეს მოსესმენად პრეზიდენტის გარემოცვისთვის, მისი ახლობლებისთვის, მისი ოჯახისთვის და შვილებისთვის. ჩვენ ვუყურებთ პრეზიდენტის ნელ სიკვდილს. ახლა ჩვენ მოусმინოთ დევ სმიტის ინტერვიუს და გავაგრძელებთ საუბარს. ის სიკვდილის პირასა, ტოქსინები მის ორგანიზმს ისევ ჭამს, ამიტომ საჭიროა მისი გადაყვანა ისეთ დაწესებულებებში, სადაც იციან როგორ აწარმოონ დეტოქსიკაცია იმ ტექნიკის გამოყენებით, რომელსაც ქელატაციური თერაპია ჰქვია და მძიმე მეტალების მოსაშორებლად გამოიყენება. ეს მხოლოდ ვარაუდია, თუმცა ვფიქრობ, რომ მათ, ექიმებმა ვერ ამოიცნეს მძიმე მეტალით მოწამვლა და გამოუწერეს წამლების მთელი სერია, რომელთა ნაწილსაც საპირისპირო ეფექტი ჰქონდა. მათ არ იცოდნენ რა
ამოხდებოდა. ის ჯანმრთელი იყო, როდესაც დააკავეს და ახლა ჯანმრთელი არა. ის უნდა მოშორდეს დაბინძურებულ გარემოს, უნდა შეფასდეს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა და დროს ახლა დიდი მნიშვნელობა აქვს, ვინაიდან ის ძალიან ავადა. ხელახლა შესაფასებელია ყველა მედიკამენტი, რომელსაც ის იღებს. ფიქრობ, რომ ექიმები მხოლოდ კეთილის რახვებით მოქმედებდნენ და ამდენი სიმპტომის გათვალისწინებით მათ უბრალოდ არ იცოდნენ რა ხდებოდა. მარიამ, ჩვენ სოფლიოში გვაქვს ძალიან ბევრი შემთხვევა, როდესაც ხდება რუსეთის ფედერაციის მიერ ან სხვა ქვეყნების სპეცსამსახურების მიერ ადამიანების, პოლიტიკური ოპონენტების მოწამლა. გვახსოვს ეს იყო უკრაინაში იუშენკოს შემთხვევა, გვახსოვს ნავალნის შემთხვევა და კიდევ უფრო ბევრი სხვადასხვა წერტილში, მსოფლიოს სხვადასხვა წერტილში, და რუსეთის ფედერაციას არ უჭირს ადამიანები მოწამლოს მათ შორის სხვა ქვეყნის ყველაზე დაცული ქვეყნების ტერიტორიაზე, თუნდაც ლიტვინენკოს მაგალითით საკმარისია დიდ ბრიტანეთში. შესაბამისად ჩნდება კითხვა: ვინ მოწამლა სააკაშვილი და როგორ შეიძლებოდა მოეწამლათ, სად შეიძლებოდა მოეწამლათ პრეზიდენტი? იმიტომ რომ ფაქტია, რომ ჩვენ გვაქვს დოკუმენტი, რომ სააკაშვილის მდგომარეობა დამძიმდა მისი ციხეში ყოფნის პერიოდში, შესაბამისად მისი მოწამლის სავარაუდო ფაქტიც არის ციხეში შესვლის შემდეგ, სადაც პასუხისმგებელი იყო ხელისუფლება. რა ვერსიები არსებობს და რას ამბობს პრეზიდენტის მიწა? და რა თქმა უნდა, არსებობს ბევრი ვერსია, მათ შორის რომ სპეცსამსახურების ხელით მოხდა მიხელ სააკაშვილის მოწამლა და მათ შორის ციხეში. რაც შეეხება მის ოჯახს, მისი ოჯახი ამ შემთხვევაში ბიძა პირდაპირ ამბობს და დარწმუნებულია, რომ მიხელ სააკაშვილის ინტოქსიკაცია მიზანმიმართულად მოხდა დაკავების შემდეგ. სხვათა შორის მნიშვნელოვანია ერთი დეტალი: თემურ ალასანია ჩვენთან ინტერვიუში ამბობს, რომ მიხელ სააკაშვილმა დაკავებამდე, ზუსტად ორი კვირით ადრე, ჩაიტარა ყველა გამოკვლევა და ის იყო სრულიად ჯანმრთელი. ეს დოკუმენტებიც არსებობს და სავარაუდოდ იქნება საქმის მასალებს შორის და პრეზიდენტის ბიძა დარწმუნებულია, რომ მისი მოწამვლა მოხდა, შესაძლოა არ მომხდარა ციხეში და მოხდა გორის ჰოსპიტალში, ან ვივამეჩი, ან გლდანის საავადმყოფოში. ჩვენ ვიცით, რომ სააკაშვილი ციხის გარდა იყო სხვადასხვა კლინიკაში. ყოველ შემთხვევაში ოჯახი დარწმუნებულია, რომ ის მოწამლეს დაკავების შემდეგ. ანუ ოჯახი ამბობს, რომ მიხელ სააკაშვილის მოწამლა ვარაუდობს, რომ მიხელ სააკაშვილის მოწამლა მოხდა მას შემდეგ, რაც ის დააპატიმრეს და მის სიცოცხლესა და ჯანმრთელობაზე პასუხისმგებლობა იყო უკვე საქართველოს მთავრობის ქვეშ. მოუსმინოთ თემურ ალასანიას ძალიან საინტერესო ინტერვიუს პირველ ფრაგმენტს. ერთი შემიძლია თქვა დამამდილებით: ეს არ მომხდარა მის ციხეში შესვლამდე. შემოწმებული იყო სწორედ რაღაც ერთი ორი კვირით თუ სამი კვირით ადრე. ჩაულებრივ წლიური შემოწმება გაიარა და იყო სრულიად ჯანმრთელი. აი ამ პირობებში ციხის თუ ციხის ავადმყოფოს თუ შემდგომ გორის თუ შემდგომ ვივამედის და ასე შემდეგ პირობებში მოხდა აი ეს. ეს არ არის ის მეტალები, როგორც ამიხსნეს, რომელიც შეიძლება იყოს თქვათ შეტანილი ორგანიზმში, ნუ თქვათ თუ შეიძლება ვერცხლისწყალი მოხდეს სხვადასხვა კომერციული საგნების გამო, მაგალითად თმის სპრეი და ასე შემდეგ, არა? სხვა ნივთიერებები, რომელიც იყო დასახელებული, თქვათ დარიშხანი, რომ დასახელებული იყო კიდე სხვა ბისმუტი და ასე შემდეგ, ისინი არ ხდებიან შემთხვევით. აქედან გამომდინარე, ეს არის ხელოვნურად შეტანილი. ეს არის 2 ოქტომბრიდან დაწყებული და ეს არის დღევანდელი მოცემულობა. აი ამ პერიოდში სპეციალისტებმა დაადგინო სასამართლო, დაადგინო სახელმწიფო, იმიტომ რომ ყველა სახელმწიფო ასეთ შემთხვევაში, ეჭვის დაბადების შემთხვევაშიც კი იწყებს გამოძიებას ფაქტზე. გამოძიება უნდა დაიწყოს სახელმწიფომ, მაგრამ პირველი ამბავი გახეთქა სააკაშვილის შესაძლო მოწამვლის ამბავი, ანუ მტკიცებულებები მოიპოვეს ამერიკელმა ტოქსიკოლოგებმა. ეს არ არის მხოლოდ ერთი ტოქსიკოლოგის ნამუშევარი, დევის მიტი, რადგან სააკაშვილის სამედიცინო ექსპერტიზის პროცესში რამდენიმე უცხოელი ექსპერტი და ადვოკატი იყო ჩართული. მარიამ, ვინ არიან ეს ადამიანები და რამდენად დიდი წონა აქვთ ამ დასკვნებს? იმიტომ რომ ფაქტია, რომ ამ დასკვნების დადების შემდეგ სრულიად მსოფლიო ალაპარაკდა, სრულიად მსოფლიო მედია ალაპარაკდა, რომ სააკაშვილი უნდა გადაიყვანონ უცხოეთში. კი ბატონო,
მოკლედ, მიხეილ სააკაშვილის ინტერესებს უნდა დავიწყოთ აქ და ნიცავს სოფლიოში ცნობილი იურიდიული კომპანია აკერმანის ცენტრი და ამ ორგანიზაციის შესახებ ყველა მიცის და მისი სანდოობა ეჭქვეშ არასდროს არ დამდგარა. რაც შეეხება მიხეილ სააკაშვილის მკურნალობის და მისი შემოწმებას, მისი მდგომარეობის ამ პროცესში არის ჩართული დაახლოებით 9 ექსპერტი. მათ შორის ნაწილი საქართველოში იყო და ამ პროცესს უყურებდა საზოგადოება, მაგალითად შახან ლაქანი, რომელიც არის ბუშის, პრეზიდენტ ბუშის მედიცინის დარგში ჯილდოს მფლობელი და ეს ჯილდო აქვს მსოფლიოში 6 ადამიანს. მათ შორის არის ერიკ გოლდსმიტი, ის არის ადამიანი, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების, კონექტიკუტის და ფლორიდის შტატის სასამართლო ექსპერტიზის დეპარტამენტის უფროსია და წარმოიდგინეთ, რომ მისი გაიდლაინების მიხედვით გადაწყვეტილებებს იღებს სხვადასხვა საქმეებზე ამერიკის ორ შტატში. აი ეს საკმარისი არის, ანუ ამ ადამიანების კვალიფიკაცია, რომ კითხვის ნიშანი არანაირად არ გაჩნდეს მათ მიერ დადებულ დასკვნებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ჩვენ ვნახეთ, რომ ნებისმიერი ექიმის, ადგილობრივი ექიმის, მათ შორის სახალხო დამცველის კონსილიუმი იქნებოდა ეს თუ ემპატია წამების მსხვერპლთა რეაბილიტაციის ცენტრი, მათ სანდოობას ხელისუფლება კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებდა. ახლა ჩვენ შეგვიძლია მოусმინოთ თემურ ალასანიას ინტერვიუს კიდევ ერთ ნაწილს, რომელიც ლაპარაკობს თუ ვინ არის ან ადამიანები, ანუ ვინ დაადგინა, რომ საქართველოს მესამე პრეზიდენტი მოწამლეს და მის ორგანიზმში არის აღმოჩენილი მეტალები, რომელიც როგორც ექსპერტი ამბობს, სააკაშვილის ორგანიზმს უბრალოდ ჭამს. ასეთი სპეციალისტების მოპატიჟება, მათი ჩართულობა ამ საქმეში, აი ამ გადაწყვეტილება სასამართლოს უფრო მეტ ლეგიტიმურობას შეძენს. და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ სწორედ აი ამ ლეგიტიმობიდან გამომდინარე, სწორედ ამ მაღალი პასუხისმგებლობიდან გამომდინარე გადაწყვეტილება იქნა მიღებული მარტო იურიდიულ ფაქტებზე დაყრდნობით, მარტო კანონიერების ფარგლებში და არ იქნება ეს პოლიტიკური და სხვა მოსაზრებების თქვა შედეგი. მათი სახელი, მათი რენომე დღეს არ თავდება ამ პროცესით და რასაკურველის არ იწყება ამ პროცესით. ამიტომ ხო იმის ეჭვიც კი, რომ ისინი შეიძლება რაღაც გარიგებაში შევიდნენ საკუთარ სვინდისთან, მე ხას ვუსავ საკუთარ სვინდისთან და არა ვინმე სხვასთან. არა მგონია. არა მგონია, კი დარწმუნებულია. სწორედ ამ პრინციპითაც იყო ეს ხალხი არჩეული. მარიამ, მიხეილ სააკაშვილის სავარაუდო მოწამლის საქმეში გამოძიების პერიოდში არ არის გამორიცხული ჩვენი ინფორმაციით გაჩნდეს ახალი მტკიცებულებები და ახალი გარემოებები, რომელიც გამოძიებისათვის მნიშვნელოვანი ინფორმაციის მატარებელი იქნება მოწამლის სავარაუდო ადგილთან დაკავშირებით. თუმცა ფაქტი არის, რომ ამ პერიოდში, როდესაც მიმდინარეობს მსჯელობა პრეზიდენტის ამ მდგომარეობასთან დაკავშირებით, ჩნდება საზოგადოებაში და ჩვენთანაც ჟურნალისტებში ლეგიტიმური კითხვა: ვინ მიიყვანა და რა მიიყვანა ამ მდგომარეობამდე საქართველოს პრეზიდენტი? პირდაპირ ვიკითხოთ, ვინ უღალატა მიხეილ სააკაშვილს, იმიტომ რომ გასაგებია საქართველოში ჩამოსვლის შესახებ ის არაერთხელ აცხადებდა თავად, თუმცა ამ პროცესში ადამიანთა ჯგუფი მონაწილეობდა, რომელსაც მის საქართველოში ჩამოსვლა და შემდეგ სავარაუდოდ ჩამოსვლის შემდეგ სხვა გეგმა უნდა ქონოდათ, არ ვიცი ჩვენ რა გეგმაზეა საუბარი, უნდა უზრუნველყო. ყოველ შემთხვევაში ადამიანები ნელ-ნელა სააკაშვილის გარემოცვიდან გაქრნენ. რას უკავშირებს ამას პრეზიდენტის პიცი? ადამიანები გაქრნენ, ადამიანების ნაწილს აღარ უნდათ უბრალოდ სააკაშვილზე ისინი აღარ ლაპარაკობენ და ეს რა თქმა უნდა შესამჩნევია მისი ოჯახის წევრებისთვის. სააკაშვილის ბიძა პირდაპირ ამბობს, რომ მას უმტყუნეს, თუმცა ოჯახი კონკრეტულ სახელებზე, გვარებზე აქ ლაპარაკი არ არის, თუმცა ის ჯერ ალბათ. ხო, ჯერ ალბათ, თუმცა მისი ბიძა პირდაპირ ამბობს, რომ სააკაშვილს უმტყუნეს, თუმცა ახლა ოჯახისთვის არის მნიშვნელოვანი, რომ ის უბრალოდ გადარჩეს, თუმცა სავარაუდოდ ამ ყველაფრის შესახებ ოდესმე ან თავად პრეზიდენტი ლაპარაკებს, ან მისი ოჯახი, ვნახოთ რას ამბობს. ჩვენ გქონდა ასეთი კითხვა თემურ ალასანიასთან, როდესაც ვკითხეთ, რომ სადარიანის ადამიანები სააკაშვილი უკრაინაში მაღალ თანამდებობაზე რომ იყო, მისი კაბინეტის კარი ჰქონდათ ატალახებული და ერთმანეთს ასწრებდნენ ხოლმე კიევში ჩასვლას. დღეს კი პრეზიდენტის მძიმე მდგომარეობის შემდეგ და ციხეში აღმოჩენის შემდეგ უბრალოდ გაქრნენო და ეს კითხვა თანამგზავრები იყვნენ და კითხვას კითხვით შემოუპასუხა და სადარიან, თქვენ არ იცით სადარიან ეს ადამიანებიო, კითხულობს თემურ ალასანია, რომელიც მხოლოდ სააკაშვილის ოჯახის წევრი არ არის, ის ძალიან გავლენიანი ფიგურა არის თავისი გავლენებით და ამასთანავე
ძალიან ბევრი რამე იცის მათ შორის მესამე პრეზიდენტის გარემოცვისა და გამქრალი ადამიანების შესახებ. ბევრმა ადამიანმა, ვინც იყო მის გვერდზე, დღეს დასაქმდა რაღაც სხვა საქმიანობით. შეიძლება მათ პოლიტიკა აღარ აინტერესებს, არ ვიცი რა, მაგასაც ვეღარ ვუთ. შეიძლება რა ინტერესებს, შეიძლება რაღაცას აკეთებენ უფრო მნიშვნელოვანს, შეიძლება. მაგრამ დიდი ეჭვი მაქვს. დიდი ეჭვი მაქვს. უფრო ეს არის კონიუნქტურული მოსაზრებების გამოწვეული. აი ხალხი წერენ ილუსტრაცია მოხდა. კი, ილუსტრაცია მოხდა, რასაკვირველია, მაგრამ იცით რა, ახლა ეს ილუსტრაცია ჩვენ პრინციპში არაფერში არც გურგებს და არც გვამნებს. რასაკვირველია, ვიღაცა მომტყუნა, მაგრამ რა? რა მნიშვნელობა აქვს ამას? აი მითხარით, რა მნიშვნელობა აქვს ამას დიდი სურათისთვის? კი, უმტყუნეს, დავადგინეთ. ვიღაცამ ალბათ უმტყუნა, ვიღაცამ ალბათ გვერდზე გავიდა, კიდე ერთხელ ვიზახი. აი ეს ხალხი უფრო საინტერესოა, ცით რაც მე გითხარით, აი ეს დროებითი ხალხი, რომ მიტმასნებული თანამგზავრები. აი ისინი, იმიტომ ისინი მრავალრიცხოვანია. აქ იცით რა, ჩვენ ეცე რაც ვეძებთ, იცი რატომ უნდა? ჩვენ ვეძებთ პატარა ნემს TV-ს ზვინში, რომელიც ძნელი საპოვნელია. ის ერთი ვინ უმტყუნა, ვინ უთხრა ჩამოდიო, ვინ რაღაცა, რა მნიშვნელობა აქვს? რა ქნეს, როგორ ქნეს, ეს მაგაც ვინდისია. თავად მიხელ სააკაშვილის ოჯახიც და მიხელ სააკაშვილის ჩვენი ინფორმაცია ძალიან ბრაზდება, როდესაც ამბობს, რომ ვიღაცამ შეცდომაში შეიყვანო, რომ საქართველოში ჩამოდი, მოატყუა. ის ამბობს, რომ ეს იყო მისი კაფიო გადაწყვეტილება, ის ფიქრობდა, რომ უნდა ჩამოსულიყო. სხვა შორის, თავად თემურ ალასანიაც ამბობს, რომ ის კატეგორიული წინააღმდეგი იყო, რომ სააკაშვილი დაბრუნებულიყო საქართველოში, თუმცა მას იმდენი არგუმენტი ჰქონდა, რომ მისი ბიძა ამბობს, რომ ვერ დაარწმუნდა. მესამე პრეზიდენტი ამასში პირდაპირ ამბობს, რომ არსებობდნენ ადამიანების ნაწილი, ვინც ცდილობდა მის მოტყუებას, მის შეცდომაში შეყვანას და ეს ამ ადამიანების სახელები და გვარები სავარაუდოდ გასაჯაროვდება უდესმე. თუმცა პრეზიდენტის ბიძა ამბობს, რომ სააკაშვილმა საქართველოში წამოსვლის გადაწყვეტილება მიიღო პირადად, ეს იყო მისი გადაწყვეტილება და სხვათა შორის ამბობს, რომ დღემდე ოჯახს აქვს მასთან კომუნიკაცია, ვიცით და ამ წუთამდე, მიუხედავად იმისა, რა მდგომარეობაშიც ის იმყოფება, ამბობს, რომ ამას მიხელ სააკაშვილი არ მანობს. ამიტომ მეუბნებოდი, მაგრამ არ წაყვიდე მეტყვი. რა, ამიტომ რო წავიდა არ დამიჯერა? არა, უბრალოდ ჩემი არგუმენტები არ იყო საკმარის იმისთვის, რომ აი მისი გადაწყვეტილება, რომელიც იყო, ну, იცით როგორ, ეთიკური უფრო გადაწყვეტილება და მორალური. მოდით გავითვალისწინოთ, მას ქონდა არაჩვეულებრივი პატრიოტული ზნობა. ეს პირველი. მეორე, ნოსტალგიის რაღაცა ავანტყოფურ მდგომარეობა და მისული ნოსტალგია. ქვეყნისადმი, ხალხისადმი. ეს იყო შენაერთი. იმისა, ჯერეს ერთი, რომ იცოდა, რომ ქვეყანა იღუპება და რაღაცნაირად იყო გამოგვიძება საჭირო. დღესაც რო კითხოთ, თითქოს სწორი გავაკეთეო. სადმე გაგიგიათ, რომ დღეს მაინც სინანული გამოეთქვათ იმის შესახებ, რომ უი, შეუცდი, არ უნდა ჩამოსულიყავი. არა, კიდევ ერთხელ გეოვნებით. არავის არ მოუტყუებია, ცდილობდნენ მოეტყუებინა, მაგრამ მინდა რომ იმათ მიუმართო, ვინც ატყუებდა. დაწყნარდით. იცოდეთ, რომ თქვენ ვერავინ ვერ მოატყუებთ. თქვენი ტყუილები დარჩა თქვენთან. თქვენ ვერავინ არ მოატყუებთ. მიშამ გადაწყვეტილება მიიღო არა იმიტომ, რომ თქვენ დაგიჯერეთ და თქვენ მოატყუებთ, არამედ იმიტომ, რომ თვითონ უნდა დასე. ამიტომ დავამთავრეთ საკითხი. მაგრამ აი ამ დროებით თანამგზავრებს ეს უკვე ეს მოვლენა. ეს არის ფენომენი, რომელიც გაცალკე შესწავლას იმსახურებს. მაგრამ გეთანხმებით სწორია. ალბათ ეს უნდა შევისწავლოთ, იმიტომ რომ ესენი არიან ბევრნი. ეს არ არის 1 და 2 და 3 კაცი. ეს არის იცით თელი რამოდენიმე თაობის წარმომადგენლები. ისინი, ვინც მასთან ერთად დაიწყეს, ის ვინც მერე შემდგომში იბძოდნენ მასთან ერთად 16-ში, 20-ში და ასე შემდეგ და ის მერე ვინც ბოლოში დარჩა, აი ეხლა, როდესაც სიტუაცია სრულიად გამოიწოლა, იგი არის ძავდებული.